Madlova Sukhti IMC-s. Მოწვევისთვის, ჯერ კიდევ მაგისტრატურის სტუდენტი ვარ. Მუშაობ კვლევაზე და დაუბრუნდი ქვეყანაში კვლევაზე სამუშაოდ, მაგრამ გავუბედე რომ დღეს რაღაცა მომეთხრო თქვენთვის. ჩემის ფერო არის ეს განვითარება, development. თვითონ სკოლა დაარსა პოსტკოლონიალურ პერიოდში და თვლით, რომ ძალიან კრიტიკულად ვუდგებით და კრიტიკულად ვიაზრებთ განვითარების თემას და სოციალურ პოლიტიკებსაც. ძალიან ბევრი თემის მოცვა გადაწყვეტე და ალბათ ბევრ დებატში შევალთქო, ასე ვფიქრობ, მაგრამ მედია გაამართლებს. დავიწყებ იქიდან, რომ ჯერ პოსტკოლონიურ ქვეყნებში ეგრეთ წოდებულ განვითარებად სამხრეთშიც და ჩემი აზრით საქართველოს კონტექსტშიც დღეს განვითარებად მიიჩნევა სიღარიბის დაძლევა. სიღარიბის დაძლევასა და განვითარებას შორის დასმულ ტოლობის ნიშანს ხსნის ეკონომიკური ზრდა. სიღარიბე დაყვანილია ინვესტიციის ნაკლებობამდე, რომლებმაც ღარიბი ქვეყნები თუ ღარიბი ადამიანები გლობალურ თუ ადგილობრივ ეკონომიკაში უნდა ჩართოს. გასაგებია, რომ დღეს 1000-წლეულის განვითარების მიზნები, MDG-ს, გაფართოვდა, განვითარების კონცეფტმა მოიცვა განათლება, გენდერული თანასწორობა, გარემოს დაცვა. ყველა ეს კონცეფტი თავისთავად ძალიან პრობლემურია, მაგრამ რაც მთავარია, სიღარიბის დაძლევასა და ეკონომიკურ დას შორის თითქოს ორმხრივი ურთიერთობა გაჩნდა. სოციალური კეთილდღეობას მოაქვს ეკონომიკური ზრდა და არამხოლოდ პირიქით, რომ ეკონომიკურ დას მოჰქონდეს სოციალური კეთილდღეობა. თუმცა ნიშანდობლივია, რომ მიუხედავად საყოველთაო მხარდაჭერისა, იმდენ ის მიმართ, რომ არ არსებობს ხოლმე კონკრეტიკა იმის გარშემო, თუ როგორ გარდაქმნათ სოციალური სისტემები, პირველ რიგში ძალაუფლებრივი სტრუქტურები, MDG-ც, ანუ ეს 1000-წლეულის განვითარების პროგრამაც ამას გვერდს უვლის. საჭიროა მეტი ინვესტიცია, ნაკლები კორუფცია, good governance და დანარჩენ ყველაფერს თავისით მოევლება. განვითარების ინდუსტრია და ამას შეგნებულად ესე უძახით, ძალიან ცდება, როდესაც კონკრეტიკას მოკლებული აქვს სიღარიბის განსაზღვრება. ან როდესაც ეს განსაზღვრებები ერთ განზომინებიანია. სიმპტომურია ისიც, რომ სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში სიღარიბეს რეზიდუალური პროგრამები მიემართება. ანუ ის ნაწილი, რაც მორჩა მოსახლეობაში განუვითარებელი ეკონომიკური ზრდის სარგებლის მიღმა, სურთ პატარ-პატარა კოსმეტიკური დახმარებებით აღმოფხვრან. თითქოს არსებობს შეთანხმება იმის გარშემო, რომ სიღარიბეს მრავალი განზომილება აქვს. შევთანხმდით, რომ ის არ შეიძლება განსაზღვროთ უბრალოდ როგორც დაბალი ფულადი შემოსავალი, თუმცა ამის იქით მიდგომები არათანმიმდევრულია. ანაც ურთიერთ საპირისპირო. კლავაც დღეში 1 თუ 2 დოლარის საზომში თვლის სიღარიბეს მსოფლიო ბანკი, ან მონეტარულად, მაგრამ აქაც კი უნდა გვესმოდეს, რომ საკითხი ღირებულებითია. ყოველმა სახელმწიფომ უნდა იცოდეს, ვინ არის ღარიბი, უპოვარი, რის მიხედვით იქნა ის მიჩნეული ამგვარად და შემდეგ რა პოლიტიკა იქნება სიღარიბის დაძლევისკენ მიმართული, რას ვეძახით ბოლო-ბოლო კარგ ცხოვრებას, ან სიღარიბიდან თავის დაღწევას. ხშირად საკითხი დგას ასე, სიღარიბე განსაზღვროთ მატერიალური დანაკლისებით თუ მოვიცვათ სოციალურ-პოლიტიკური ეკონომიკური ასპექტებიც. უნდა გვაინტერესებდეს უშუალოდ, რას მოიხმარს ადამიანი, ეს consumption spending, თუ რა შემოსავალი აქვს და income-ით შემოსავლით გავზომოთ. ანუ ადამიანი, რომელიც მწირი დანახარჯებით მაყოფილდება, მცირე დოზით არის კონსიუმერი, შესაბამისად შეიძლება თუ არა ჩაითვალოს ღარიბად. ასევე საინტერესოა, რა ინდიკატორები უნდა იქნას შემუშავებული ამ ყველაფრის გასაზომად. შევეცდებით აღვნიშნოთ, რისი განხორციელება შეუძლია ადამიანს დღეის მონაცემებით, თუ რეალურად რისთვის აქვს უკვე მიღწეული ამ დროისთვის. ასევე მნიშვნელოვანია ვიკითხოთ, სიღარიბე ობიექტურად არსებული რეალობაა თუ არა. ეს ნიშნავს, რომ არის რაღაც რეალობა ველზე, რომელიც აღწერადია როგორც სიღარიბე თუ არა.
მაგრამ აქაც შემოდის ღირებულებითი შეფასებები და სრულად ობიექტური ვერცერთი მეთოდი ვერ იქნება, რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანია, ვინ განსაზღვრავს სიღარიბესაც, იშვიათად არის ჩართულობა უზრუნველყოფილი და ხშირად გარე ინტერვენცია თუ გარე შედამკვირვებლები განსაზღვრავენ რა არის სიღარიბე. შემდეგ დღეგება საკითხი, როგორ განსაზღვროთ, როგორ მიჯნოთ ღარიბი არაღარიბისგან, როგორ და სად გავავლოთ ეს ზღვარი. აბსოლუტური სტანდარტი გვინდა თუ ფარდობითი? ვთანხმდებით, რომ არის მინიმალური სტანდარტი, რომლის ქვემოთაც არცერთი მოსახლე არ უნდა ცხოვრობდეს, თუ სიღარიბე ფარდობითია და საშუალო ხელფასთან მიმართებით უნდა გამოვთვალოთ, ან ზოგადად საშუალო ცხოვრების დონის მიხედვით. ასევე კიდევ ერთი დებატია, თუ რა ერთეულში ვაფასებ სიღარიბეს, ინდივიდის დონეზე თუ შინამეურნეობის, ანუ ოჯახის. ასევე თუ ვამბობთ, რომ არსებობს სიღარიბის მრავალი განზომილება, ეს ყველაფერი უნდა შეფასდეს ინდექსების დაჯამებით, აგრეგირებით თუ არა. ყველა კოეფიციენტს თანაბარი წონა აქვს თუ აქაც ახალი ფორმულები გვჭირდება, რომ შეწონილი ინდექსი მივიღოთ. საქართველოში 2005-6 წლებში შექმნილი სიღარიბის დაძლევის პროგრამა და ამით მოცული სოციალური დახმარება საარსებო შემწეობა ერთის მხრივ უნიკალურ და ერთგვარად ჰიბრიდულ მოდელს წარმოადგენს, იმის გამო, რომ ფორმულა თვითონ საქართველოში შეიქმნა და გასცდა ეგრეთ წოდებულ ერთგანზომილებიან ანალიზს სიღარიბისა, თუმცა ისევ რეზიდუალური და შესაბამისად კოსმეტიკური ხასიათისაა. რაზეც მეც ვისაუბრებთ. გავიდეთ ახლა, რომ გადავიდეთ სხვადასხვა მიდგომების აღწერებს, რომლებიც სიღარიბეს პარადიგმულად სხვადასხვა ჭრილში უდგება და შესაბამისად განსხვავებული სოციალური პოლიტიკებითაც. ეს მონეტარული მიდგომა, რომელიც ყველაზე ხშირად არის გავრცელებული, აქ სიღარიბის ზღვარი გადის როგორ შემოსავლის ან მოხმარების ინდიკატორზე. იზომება, რამდენს მოიხმარს თვიურად ეს ოჯახი თუ პირი, ან რა შემოსავალი აქვს თვიურად ოჯახს თუ პირს. ანუ რა გასავალი, ან რა შემოსავალი, ეს ორი ინდიკატორია. მთავარი დაშვებაა, რომ კარგად შემუშავებული მექანიზმებით, მათემატიკური ფორმულებით შესაძლებელია ნებისმიერი მრავალფეროვნების ერთგვარ საზომში გადმოთარგმნა. ამის ერთგვარი სახეა ქართული ფორმულაც. როგორც იცით, როცა სოციალური აგენტი მიდის ოჯახში, მის მიერ ჩანიშნული მაჩვენებლები მოცემულ ინდიკატორზე ითარგმნება ქულებში, შეწონილ ქულაში. სამწუხაროა, მაგრამ ეკონომისტებს ყველაზე მეტად მოწონთ ეს მიდგომა, რამდენადაც მათთვის სიღარიბე უტილიტარიზმის სარგებლის მაქსიმიზაციის ლოგიკაში ჯდება. კონსუმერი, მომხმარებელი მაქსიმალური სარგების მიღებისკენ ისწრაფვის გაწეული დანახარჯების სანაცვლოდ და შესაბამისად გაწეული ხარჯი მათთვის ზუსტად აღწერს იმ სარგებლის მნიშვნელობას, რასაც ადამიანი შემდეგ ანიჭებს გარკვეული საქმის თუ მომსახურების შეძენას. კეთილდღეობაც, welfare, ამიტომ იზომება მომხმარებაზე დაკვირვებით, რამდენს მოიხმარს ადამიანი თუ ოჯახი, ითვლება ფულადი შემოსავლის ან ხარჯის აღმოსვლით. შემდეგ წესდება ამის მიხედვით 1 დოლარი კაცზე 57000 ფულა ოჯახზე და ასე შემდეგ. მაგრამ რამდენად სწორია, რომ კეთილდღეობა იზომებოდეს სარგებლის მაქსიმიზაციის გაგებით? როგორ შეიძლება, რომ სარგებლის და კეთილდღეობის ადეკვატური საზომი იყოს ფული? სარგებლის ამგვარი გაგება ადეკვატური საზომია თუ არა სიღარიბის? რაც უფრო ნაკლებად ხარ კონსუმერი, მით უფრო ღარიბი ხარ თუ არა. სხვა ტიპის კრიტიკა, რომელიც ამგვარ მიდგომას შეიძლება მიესადაგებოდეს, არის ის, რომ პირველ რიგში დაშვება კეთდება, რომ სიღარიბე ობიექტური რეალობაა და თავის საზღვრებში არსებობს, გაზომვადია. სიღარიბეზე დაკვირვება, მისი გაზომვა და მასთან ბრძოლა ხდება გარე ინტერვენციების გზით და არანაირი ჩართულობა არის გარანტირებული ამ ღარიბი მოსახლეობის მხრიდან. სიღარიბე დაყვანილია ინდივიდუალურ პრობლემამდე და იზომება ინდივიდის დონეზე. ასევე მოხმარების, კონსამშენის თუ შემოსავლის მონეტარული საზომები ყველა ვარიანტში განიხილავს მხოლოდ კერძო რესურსების მოხმარებას. საჯარო მოხმარების საგნის თუ სერვისის ღირებულების დათვლა არ ხდება და არც იმის შეფასება, თუ რა სხვა სოციალური ტიპის არამონეტარულ დახმარებას იღებს ადამიანი. ახლობელთა დახმარება, სახში ქალის მუშაობა, ხარდაჭერა, შემოწირულობები და ასე შემდეგ.
როდესაც ვამბობთ რომ საქართველოს არსებული მოდელი ჰიბრიდულია, გულისხმობთ იმას, რომ ქართული ფორმულა ფულადი შემოსავლის აღმოსვლას ცდება და მართლაც გადადის სოციალური ინდიკატორების აზომვაზეც. თუმცა ქართული მიდგომა კიდევ ბევრი სხვა რამის გამოა პრობლემური. არის ქვეყნები, სადაც ძირითადი საჭიროებები იზომება საკვების რაციონის მიხედვით. ჩვენ შემთხვევაში სამომხმარებლო კალათის 20% არის არაკალორიული საჭიროებები და სულ არაკალორიულ საჭიროებს 156 ლარიდან გამოდის, რომ 45 ლარი ეთმობა. როგორც ხედავთ, ეს სამომხმარებლო კალათა და ყველაფერი ეკონომისტებისთვის სიღარიბე ითვლება ინდივიდის დონეზე, მაგრამ შემდეგ დახმარებები გაიცემა შინამეურნეობებზე. სოციალური პოლიტიკა ამას როგორც წესი ცდილობს შემდეგ რომ გადმოთარგმნოს ინდივიდუალურ ადამიანზე გამოთვლილი მაჩვენებლები, ინდივიდუალურ ადამიანზე გამოთვლილი მაჩვენებლებით უპასუხოს გამოწვევას ოჯახის დონეზე, ასე ვთქვათ. და ჩვენ შემთხვევაში ეტალონურ მოზრდილად ითვლება 30-39 წელს შორის ჯანმრთელი მამაკაცი და შემდეგ ყოველი ოჯახის წევრი შეწონილია ამ მამაკაცის ქულასთან. თუმცა თავად ეკონომიკური არგუმენტები რომ წაუყენოთ ამ მიდგომას, შინამეურნეობაში რთულია დათვალო იგივე მასშტაბის ეფექტი, როგორ ნაწილდება თვითონ შიგნით ფული, მიღებული სოციალური დახმარება, სუბორდინაცია, ასე შემდეგ უკვე გაზომადი აღარ ხდება. როგორც ხედავთ, ძალიან ხელოვნური რაციონალურ არჩევანზე დაფუძნებული მიდგომა და ამ სოციალურ მოვლენასთან მიმართული სოციალური მოვლენა არ არის ადეკვატური. ცდილობს ეს მიდგომა მოახდინოს ჰომოგენიზაცია და ერთ განზომილებაში გადმოთარგმნოს სიღარიბე, თვალთაღების მიღმა რჩება ყველა ყოფითი ასპექტები, ახლობლებს შორის ზრუნვა, არამატერიალური დახმარებები და ასე შემდეგ. ერთი შეხედვით ამ მეთოდოლოგიაში ობიექტურობის კრიტერიუმები თითქოს დაცული, თუმცა ხდება მაინც გარკვეულ დონეზე ღირებულებითი განსჯები, value judgments. მაგალითად იმის გამო, როცა ვნახეთ, რომ მსოფლიო ბანკმა 1 დოლარიდან 2 დოლარზე გაზარდა ეს ერთ სულ მოსახლეზე სიღარიბის დაცვის პრინციპი, ეს მოხდა ძალიან არბიტრარული ხელოვნურად და ჩვენ ქვეყანაში 2012 წელს, როცა გაორმაგდა 30 ლარიდან 60 ლარი გახდა. 60 ლარი გახდა ოჯახზე გაცემული დახმარება, პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო და აბსოლუტურად წინ არ დაუდგა არანაირ საბიუჯეტო შეზღუდვები, ვთქვათ. და ბოლოს ის, რომ სამომხმარებლო კალათის შედგენა და დადგენა ხდება თავად მოსახლეობის მინიმალური და არანაირი ჩართულობით, ხან მინიმალური ჩართულობით, ეს არის პრობლემა. სხვა მიდგომა, რომელიც ეს მიდგომა გააფართოვა, შეიძლება ითქვას ამარტია სენმა, ეფუძნება შესაძლებლობების განვითარებას, შესაძლებლობების კუთხით სიღარიბის დანახვას. თუმცა მან თქვა, რომ განვითარება წინსვლა სიღარიბის დაძლევა, უნდა დავინახოთ ადამიანის შესაძლებლობების განვითარების პერსპექტივიდან. რა პოტენციალი, რა რესურსი აქვს ადამიანს და რაზე აქვს ხელმისაწვდომობა, რომ შემდეგ ეს რესურსი განავითაროს. და არა მაინც და მაინც სარგებლის ან ფულის მაქსიმიზაციის განმოსახედიდან უყურებდა ის ამას. სენისთვის საინტერესოა, ამარტია სენისთვის, რომ შეისწავლო რა თავისუფლებებით სარგებლობს პირი, რათა მან ღირსეული ცხოვრებით იცხოვროს. უტილიტარული მიდგომა გაკრიტიკებულია როგორც ეთიკური სტანდარტი, რა თქმა უნდა, უტილიტარიზმი დასაშვები და მისაღები იქნებოდა სენისთვის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანის მიერ სარგებლის აღქმას არ ექნებოდა მხოლოდ მატერიალური განზომილება. ადამიანი შესაძლოა დაკმაყოფილებული ყავდეს იმით, რომ მას არ აკლდეს ეს ძირითადი საჭიროებები basic needs, თუმცა მისი სურვილები იყოს შეზღუდული იმით, თუ რა არის შესაძლებელი და მიღწევადი მისთვის. ინდივიდუალურ არჩევანს განსაზღვრავს სოციალური კონტექსტები, სტრატეგიული ურთიერთობები თემის შიგნით,
და ასე შემდეგ. ასე დროს ბაზარზე განხორციელებული გასვლა გამოცვლის ცევა თავისთავად არ გამოდის საინტერესო, თუ მას კონტექსტში არ დავაკვირდით. სენის თეორიის მიხედვით, სიგარების წარმოქმნის იმ თავისუფლებების შეზღუდვა, რომელიც ადამიანს საშუალებას აძლევს იცხოვროს ღირსეული ცხოვრებით. ანუ არ არის აუცილებელი, რომ სიგარებში აღმოჩნდეს ადამიანი იმის გამო, რომ შევასავალი არ აქვს. ის ამ მდგომარეობაში ვარდება, როდესაც შეზღუდული აქვს შესაძლებლობების სტრუქტურული გარემოებების და გამო. აი, ერთ-ერთი მაგალითი აქ რაც მიწერი არის ის, რომ ნარკოპოლიტიკის შესწავლისას, ნუ აი ხო დაკვირვებისას აღმოჩნდა, რომ თუ მსჯავრდებულს ჩამოერთვა უფლება, რომ კონდეს მართვის მოწმოვა, ან საჯარო სამსახურში იმუშაოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს სტრუქტურული სტრუქტურულად ზღუდავს და ჯაბნის, ან უბრალოდ არადგენს საშუალებას, თავისუფლებას იმოქმედოს თავისი კაპაბილიტის საშუალებებიდან გამომდინარე. სტრუქტურული სიგარებისთვის განწირულია ის მოქალაქეც, ვინც დაუშვათ სახელმწიფო ენაზე არ საუბრობს და ამის გამო განათლებას ვერ იღებს. თუ ეს რაღაც ჩვენ შემთხვევაში ეთნიკურ უმცირესობებს ეხება. ფული არ არის თავი, რადგან ადამიანს განსხვავებული შესაძლებლობები აქვს, რომ გარდაქმნან არსებული რესურსები მიღწევებად. მოწყვეტილ სოფელში თუ პირს არ შეუძლია განათლების უფლების რეალიზება, საკუთარი პოტენციალის რეალიზება და ინდივიდუალური რესურსების მიღწევებად გარდაქმნა ეს უკვე მისახედია. ფული არ არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, მაგრამ ადამიანის მიღწევებს მხოლოდ ის არ განსაზღვრავს. კორუფციული გარემოც მაგალითად, ჩვენში, როდესაც ესაუბრებს სოციალურ დაუცველებს, იმეორებენ, რომ ნაცნობი გინდა, რომ ფორმალურ ეკონომიკაში მონაწილეობდე, ასე რომ გადმოვთარგმნე მე მათი ხედვები. თვით დასაქმებაზე, რომ არ იყო დამოკიდებული და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის გაზომვად კატეგორიებში თარგმნა ისევ ჭირს, ისევ რთულია. ძნელია დათვალო რა არის შესაძლებლობები, პოტენციალები და დავდივართ იქამდე, რომ ითვლება ისევ მიღწევები. ანუ ის ნარკომომხმარებელი, რომელიც აღმოჩნდა ეს მდგომარეობაში, მის შემთხვევაში დაითვლება ის, თუ რა ბოლოს რას მიაღწია და ეს არის შემდეგ მისი სიგარების საწონი. მაგრამ თავარი კრიტიკა, რაც არსებულ მიდგომას მიესადეგება, არის შემდეგნაირი. ბოლო-ბოლო რას უზომავთ? სენის შემთხვევაში, რომელმაც შექმნა ეს ადამიანის განვითარების ინდექსი, ნუ ერთ-ერთი ფუძემდებელი იყო, იზომება სიცოცხლის ხანგრძლივობა, განათლების დონე და ეს ხუთი მაჩვენებელი, რაც შემდეგ UNDP-მ აიტაცა. კრიტიკის საგანია ესევე ისიც, თუ როგორ ვაჯამებთ ამ სხვადასხვა ტიპის სიდუხჭირეებს. ანუ ინდექსებს, ეს შემთხვევაში განათლება ის ინდექსი თუ დაბალია, სიცოცხლის ხანგრძლივობა მაღალია, რას რა უპირატესობა ენიჭება და როგორ შეიძლება, რომ ესეც ეთიკური სტანდარტით განსაზღვრო ობიექტურად. ანუ UNDP ერთ ქვეყანაში თუ იტყვის, რომ 200 წელია კარგი სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის, მეორე ქვეყანაში 60 წელი და ეს წარმოვიდგინოთ მაილსტოუნებად, რომელსაც ქვეყნებს უწესებენ და გვიხარია, რომ ეს ვახწევთ. შემდეგ არის ესეთი ხედვა სიღარიბის, როგორც არის, რაც ეფუძნება მთლიანად სოციალურად გარიყულობის თემას. ეს კონცეფცია განვითარებულ ინდუსტრიულ ქვეყნებში შეიქმნა და აღწერს მარგინალიზაციის და ზოგადად სიდუხჭირის იმ მრავალფეროვან კონდიციებს, რაც მდიდარ საზოგადოებებში არსებობს მიუხედავად ამ სოციალური არსებული მდგომარეობისა. დღეს ევროკავშირის სოციალური პოლიტიკაც ამ პრინციპზეა დაფუძნებული, ქაღალდზე მაინც. და ნუ დროა მივიახლოთ ჩვენც. ევროკავშირი სოციალურ გარიყულობას განსაზღვრავს შემდეგნაირად: პროცესი, რომლის დროსაც ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი სრულად ან ნაწილობრივ ხდება იმ საზოგადოებისგან გარიყული, რომელშიც ცხოვრობს. ამგვარი განსხვავება, ამგვარი მიდგომა განსხვავდება ზემო ორისგან იმით, რომ მისი განსაზღვრელი გარემოება არის სოციალური და დამახასიათებელია ჯგუფებისთვის, ვიდრე ინდივიდებისთვის. მაგალითისთვის
ეს ჯგუფები ხდებიან მარგინალიზებული ან გარიყული ჯგუფები შეიძლება გახდნენ ოხუცები, შეშმპირები, გარკვეული რასის ან ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. შესაბამის პოლიტიკებიც განსხვავდება ზემოთ მოყვანილი ინდივიდუალისტური მიდგომებისგან იმით, რომ მნიშვნელოვანია პოლიტიკები, რომლებიც მაგალითად მიმართულია დისკრიმინაციის აღმოფხვრის კენ, ან არის ეს აფირმაციული ხასიათის affirmative actions და ერთ-ერთი მაგალითი ალბათ კვოტირება ამის. აღიარებულია ინტერსექციული ჩაგვრა ხდება სოციალური ექსკლუზიის შესწავლა სხვადასხვა განზომილებაში და ამის შეჯერება. ასევე ეს კონცეფცია ფარდობით განსაზღვრებებს გვაძლევს, საჭიროა განსაზღვროთ ჯერის ნორმა და შემდეგ ვილაპარაკოთ იმ ნორმისგან გარეგულობაზე. განვითარებულ ქვეყნებში ეს ნორმა გამოისახება უმუშევრობა დასაქმების დონით, მოქალაქეობის ქონა, ვთქვათ, მიგრანტების შემთხვევაში, დემოკრატიული უფლებების შეზღუდვა და ასე შემდეგ. ეს არის რაც სიძუჭირეს იწვევს. შეიძლება მიგრანტ ოჯახს სახელმწიფოს მიცეს სოციალური საცხოვრებელი იქ, მაგრამ მოქალაქე გარეგული იყოს ამ საჯარო კეთილდღეობების სარგებლისგან. თუმცა იმ ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში, სადაც არაფორმალური ეკონომიკის წილი მაღალია იმ ქვეყნებში და არ არსებობს სოციალური დახმარების ეფექტური საშუალებები, რთულია გადაწყვიტო რა კატეგორიებით უნდა განსაჯო ეს ნორმა და შემდეგ მისგან გარიყულობა. ერთია გადმოიღო რაღაც სტანდარტი დასავლეთიდან, თქვათ, თუმცა სხვა მიმართოთ, თქვათ, შეჭირებულ მოსახლეობას კითხო რა არის მათი მარგინალიზაციის მიზეზი, ან მესამეა, თქვათ, ჩაატარო თავად ეს კვლევა და დისკრიმინაცია ჩაგვრა იყლიო სტრუქტურულ დონეზე თავად. ყველაფრის მიუხედავად ეს მე ვიგომ ალბათ ყველაზე გამორჩეულია და თქვათ წინ წასული იმის გამო, რომ დინამიკაში უდგება სტრუქტურულ პრობლემას, პროცესი ამნიშნელოვანი და არამიღებული შედეგი სიღარიბის და ყველაზე მეტად გულისხმობს რედისტრიბუციის იდეას თავისთავში. ეს მონეტარული და შესაძლებლობებზე კაპაბილიზე დაფუძნებული მიდგომები სიღარიბის დაძლევას ამბობს, რომ ხდება შესაძლებელია მოხდეს რედისტრიბუციის გარეშეც. ასევე ეს არ არის ერთადერთი მიდგომა, რომელშიც სოციალურად გარიყულთა კონცეფციი ისიც აღიარებულია, თუ ვინ არის ჩაგრელი. ეს არის ერთადერთი მიდგომა. პასუხისგებლობის საკითხი დგება, რისგანაც პირველი ორი მიდგომას განსხვავდება, რომ მათ შემთხვევაში პასუხისგებლობა ერთადერთი იმ ინდივიდს თუ დაეკისრება სიღარიბეზე, ვინც აღმოჩნდა სიღარიბეში. და ბოლოს ეს პარტიციპატორი რაღაც მონაწილეობით, ჩართულობითი ხედვა სიღარიბეზე, რაც უფრო მეთოდოლოგიური მიდგომა და უფრო იმით განსხვავდება, რომ ცდილობს სიღარიბე პირველ რიგში დაადგინოს თავად ამ უპოვართა მიერ. ეს მიდგომა ცდილობს დაეხმაროს ხალხს, გაუზიაროს ერთმანეთს ცოდნა და შემდეგ დაეხმაროს მათ თავად იმოქმედონ სოციალური ტრანსფორმაციების მიღწევად და სოციალური რეალობის გარდასაქმნელად. ნუ არსი იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანს დაუბრუნო რწმენა მოქმედებისთვის და ადამიანმა თავად იმოქმედოს ცოდნის ორმხრივი გაცვლა, ეს თქვათ განათლებული ელიტა, რომელიც ცდილობს ამათ დაეხმაროს სიღარიბიდან ამოვიდნენ, დენენ თავადაც საზრდოობს მათი იდეებით, ნუ იგებს როგორ ხდება ამის ამასთან გამკლავება და ნუ რაღაც ორმხრივი ცოდნის გაცვლა. კრიტიკა, რაც ამ მიდგომას მიესადაგება, მდგომარეობს იმაში, რომ თუ აღწერილობითი სამუშაო ჩასატარებელია ამ თავად ადგილობრივი მოსახლეობის მიერ, ინტერპრეტაციის დრო რომ დგება, იქ უკვე ექსპერტსა ცოდნა შემოდის და აღნუსხულ რაღაც დათას, ინფორმაციას შემდეგ ექსპერტი აანალიზებს და ექსპერტი წყვეტს ისევე რა არის კარგი და ცუდი. გარდა ამისა, სირთულეებს ქმნის ის გარემოებებიც, რომ მოსახლეობაში თავისთავად არსებული ძალთა წარანასწორობა არასთანაბრადაა გადანაწილებული, იქ ვიღაცა ვიღაცას მაინც დაჩაგრავს და
ვიღაცა ნაკლებ დროს დაგიტმობს, ვიღაცა მეტს. ასევე თავად მოსახლეობა შესაძლოა უტილიტარისტულად უდგებოდეს საკუთარ სიღარიბის თემას. დამბის მშენებლობის მაგალითს, რომელიც წინა ლექციაზე განვიხილეთ, ვიღაცას დამბის აშენება მაინც აწყობს იქ, იმიტომ რომ ის იმ მომენტში იხეირებს ფულადი დახმარებით თუ იქ შექმნილი სამსახურით და ეს წარმოუდგენიათ მას სიღარიბის დაძლევა. ახლა რომ ვილაპარაკოთ, ეს ყველაფერი გადავიტანოთ უნივერსალური და მიზნობრივი დახმარების საკითხში. ეს დებატი თითქოს რაღაც ნელ-ნელა ეხა დაგვაინტერესა საქართველოში, მაგრამ რა თქმა უნდა, ახალი არ არის. უნივერსალურობის პრინციპის მიხედვით ყოველი მოსახლე არის სოციალური პროგრამის ბენეფიციარი იმდენად, რამდენადაც ეს მათი ძირითადი სოციალური უფლება. მიზნობრივი დახმარების შემთხვევაში კი სოციალური პროგრამების ბენეფიციარი რომ გახდე, პირი თუ ოჯახი, შესაბამისი კვალიფიკაცია უნდა ქონდეს. უნდა იმსახურებდე ამას და არის ესეთი ჟარგონი deserving poor. დამსახურებული. ვინც იმსახურებს, ისეთი ღარიბი. როგორც წესი, წმინდად უნივერსალური და წმინდად სახით მიზნობრივი პროგრამების არ არსებობს. თუმცა დღეს ვეცდებით იმის დამტკიცებას, რომ საითაც უფრო გადაიხრება სახელმწიფო, ეს უფრო იდეოლოგიურ ღირებულებითი განსხვავება, ვიდრე წმინდა საბიუჯეტო შეზღუდვების ნაკანახები ან ტექნიკური არგუმენტაცია, რომ ქვეყანა ჯერ ღარიბია და მოდი ამაზე მერე ვილაპარაკოთ. გადაწყვეტილება, რომ ვიყოთ ერთი ან მეორე ტიპის სახელმწიფო, არის იდეოლოგიური და საჭიროებს მთელი რიგი თანმიმდევრული პოლიტიკების შემუშავებას, რომლებიც ერთობლიობაში მოგვცემს ამა თუ იმ კეთილდღეობის რეჟიმს. როდესაც საუბარია ფისკალურ შეზღუდვებზე და იმაზე, რომ სახელმწიფოს არ გააჩნია საკმარისი თანხა ყველა მოსახლის დასახმარებლად და გადასარჩენად, ამიტომ რაღაც მარტივი ლოგიკაა, რომ თუ ცოტა ფული გვაქვს, ყველაზე უპოვარს მივწვდეთ და რაღაც ზღვარს ქვემოთ ვინც არის, იმას დავეხმაროთ. თუმცა არასწორია, როცა გვეუბნებიან თითქოს, რომ ეს საბიუჯეტო კრიზისიც რაღაცა გარემო ფაქტორისგან არის გამოწვეული და თვითონ სინამდვილეში თვითონ ამავე სახელმწიფოს მაკროეკონომიკურმა პოლიტიკამ არ მიიყვანა ამ შედეგებამდე ქვეყანა. ანუ სოციალური დახმარების მიზნობრივი წესით გაცემა ერთადერთი პანაცეა ხდება მაშინ, როდესაც მეორე ხელით თავად უჭრის საარსებო გზებს მოსახლეობას და წირავს უმუშევრობისთვის, უსამყაროებისთვის ისევე სახელმწიფო პოლიტიკა. სახელმწიფოს ბიუჯეტს თქვათ აშიმშილებ, ნუ გამოაცლი გადასახადს, რა ახდენ რაღაც ინდუსტრიების პრივატიზაციას, ამბობ რომ ამით ამოისუნთქებს სახელმწიფო, ჯანდაცვა და განათლება არის დიდი ტვირთი სახელმწიფოსთვის, იმის მაგალითად რომ განახონ რა მოგება შეიძლება მოქონდეს ამ სფეროებში ინვესტირებას და შემდეგ ამავე ლოგიკით მინიხარ შენც იმავე დასკვნამდე, რომ თუ სახელმწიფო ამოისუნთქებს და თუ პრივატიზებული ინდუსტრიები თავისთავად გამართავს სისტემებს, არც იარსებებს ცალკე სიღარიბის დაძლევაზე ორიენტირებული პროგრამების საჭიროება. ეს rising tide rises all boats, ანუ მოქცევა ყველა გემს თანაბრად ასწევს, როცა ეკონომიკური დადგებან. გარდა ამისა, მოცემული ხედვით ის მიზნობრივი დახმარებები, რაც სიღარიბის დასაძლევად გაიცემა, თავისთავად გულისხმობს, რომ სიღარიბე არის დროებითი კონდიცია. სოციალური დახმარება, დროებითი დახმარება, მალე სიღარიბის დაძლევასთან ერთად საჭირო არც იქნება, ეს ადამიანები რაღაც ფულას ზემოთ აცდებიან და ამოვლენ სიღარიბიდან. და ნუ ეს დროში ცვალებადია. მოცემულ იდეოლოგიურ ჩარჩოში ისიც, იდეოლოგიურ ჩარჩოს ისიც ამძიმებს, რომ არსებობს წმენა ეგრეთ წოდებული მენეჯერიალიზმისა, ხდება მნიშვნელოვანი პოლიტიკის გადანდობა ტექნოკრატიული ორგანოებისთვის. მაგალითად, როდესაც საქართველოში შინამეურნეობის სიღარიბეს აფასებენ სპეციალური ფორმულით და გამოყვანილი ფულის გასაჩივრება ხდება
უბრალოდ ტექნოკრატიულ ბიუროკრატიულ დაწესებულებაში განცხადების დაწერით ყოველგვარი პასუხისგებლობა ეხსნება რომელიმე პოლიტიკურ სუბიექტს ვიღაცის გარდაცვალებაზე, შემწეობის მოხსნაზე და ასე შემდეგ. თუ დავინახავ, ანუ შევხედავთ სიმართლეს, სიღარიბე ასეთი სისტემის არსებობის დროს არ არის დროებითი კონდიცია. სიღარიბე მუდმივად არსებული მოცემულობაა. ყველა ქვეყანას აქვს ყავს ღარიბი. ის ბევრის ვალიდური არგუმენტაციით, ვითომ ვალიდური არგუმენტაციით საჭიროცაა და სიღარიბე ყვაწარმოებულიცა ამგვარი მიდგომებით. თუმცა, ნუ ყვაწარმოებაზე თქვათ არ ვისაუბრებთ. როცა იზრდება ზღვარი მდიდრებსა და ღარიბებს შორის, მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ საჭიროა შემდეგ რედისტრიბუცია. მდიდრებიდან გადანაწილდეს სარგებელი უპოვარზეც. თუმცა მიზნობრივ დახმარებაზე არც არავინ საუბრობს როგორც რედისტრიბუციულ მექანიზმზე. ანუ თავად მიზნობრივი დახმარების მომხრეები არ გეტყვიან, რომ ეს რედისტრიბუციული მექანიზმია. საუკეთესო შემთხვევაში რაღაც ფილანტროპიული ნაბიჯია, უარეს შემთხვევაში ყველაფერი დადის პატერნალიზმამდე და ეს ჩვენი შესანახია, ჩვენი სარჩენია ეს ხალხი და ამ ლოგიკით ვარჩენთ ღარიბს. ასე დროს, ნუ უნივერსალიზმის იდეა გაცილებით უახლოვდება თანასწორი საზოგადოების შექმნის იდეას, მაგრამ აქ რედისტრიბუციული მექანიზმი უფრო აშკარად და მკაფიოდ დევს უკვე არა ხარჯვით პოლიტიკაში, არამედ ნუ გადასახადების, პროგრესული გადასახადების ალბათ შეგროვების დროს. საგადასახადო სისტემაში რედისტრიბუცია მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც თუ უნივერსალიზმს, საგადასახადო რედისტრიბუციას გამოვაცლით და უნივერსალიზმი არ დაეფუძნება პროგრესული გადასახადის იდეას, თქვათ, მარტივად შეიძლება, რომ იგივე ეს უნივერსალიზმი ატაცებული იყოს კონსერვატორული მთავრობების მიერ, ეროვნული პროექტების განხორციელება, ერის უნიფიკაცია, გაერთიანება, ეს ყველაფერი ხდება იმის ლეგიტიმაცია, რომ საჯარო პოლიტიკაზე სახელმწიფო იყოს მონოპოლი. მაგალითისთვის, მოძლიერებული სოციალური პროგრამები ბისმარკის დროს იყო ერთ-ერთი იდეა, მიზანი, რასაც ემსახურება და იყო ეს უნიფიცირება გერმანიის, ჰიტლერის დროს ხალხის მობილიზაცია და ასე შემდეგ გარაზმო. ასევე მთავარი კრიტიკა, რაც მიზნობრივ სოციალურ პოლიტიკას მიემართება, მდგომარეობს იმაში, რომ ის არის აქმული როგორც რაღაც ინსტრუმენტი, რომელმაც ეკონომიკის მიერ დაშვებული შეცდომები უნდა გამოასწოროს. ანუ შეცდომით გამოწვეული ეს უბედურებები ჩაფართოს, შეამსუბუქოს და ასე შემდეგ. ეს ამბობს იმას, რომ იმ თავითვე ცნობილია, რა დოზით იქნება საჭირო სიღარიბის შემამსუბუქებელი ზომები გასატარებელი. და ნუ როცა წავალობდით ამ მიზნობრივი დახმარებების კრიტიკას, ერთ-ერთი ცნობილი ფრაზა იყო ყოველთვის, რომ შეჭირვებულთათვის გამოყოფილი დახმარებები, როგორც წესი, შეჭირვებული დახმარებებია თავად. Benefits meant exclusively for the poor often end up being poor benefits. და ეს რომ არ მოხდეს საჭიროა, სოციალური პოლიტიკა დანახულ იქნას არა როგორც იმ თავითვე სიღარიბის დაძლევისთვის შექმნილი ეს რეზიდუალური ღონისძიება, დამხმარე ღონისძიება, რომელიც შექმნილ სიღარიბის აღმოსვლის, არამედ როგორც თავად საზოგადოებრივი წინსვლისთვის, პროგრესისთვის შექმნილი პოლიტიკა და ამგვარად საკუთარი ფუნქციის მატარებელი თავისთავად. უნივერსალიზმის პრინციპი, ანუ შეგვიძლია დავინახოთ ორგანიზომილებაში ერთი, რომ კონკრეტულად ყველა მოსახლეს ჰქონდეს უნივერსალურად ძგომა სოციალურ პროგრამაზე და მეორეა ის, რომ უნივერსალურად ყველა საჯარო პოლიტიკა საფუძვლად დაედოს სოციალური ხედი. არ არის საკმარისი, რომ არსებობს მხოლოდ სოციალურ დახმარებებზე მიმართული კარგად გამართული პროგრამები, წარმატებული სოციალური პოლიტიკა იქნება იმ ინტერვენციების ერთობლიობა, რომელიც გარდაქმნის კეთილდღეობის რეჟიმს, სოციალურ ინსტიტუტებს და სოციალურ ურთიერთობებს ერთად. სულ ეს იყო.